მოგესალმებით მეგობრებო, ყველას მე ვარ ვახო და დღეს მეგობრებო დაგიბრუნდით Car Parking Multiplayer ერთით. მეგობრებო, ტაქსისტის ცხოვრება დავასრულე. ფინალურ ვიდეოს სულ 4 ეპიზოდი იყო. და ერთმა გამომწერმა, როდესაც Car Parking 2-ს ვიღებდი, ასე თქვა, რომ გააგრძელე Car Parking 1-ის გადაღებაო და მოხვდეთ რა გებიო. ამიტომაც მე ეხლა ქართულ სერვერზე ონლაინში შევალ და დავუდგები ნებისმიერ მანქანას აი ამ მანქანით F90-ით, რომელსაც დავადებინე ერთხელ 630 კილომეტრ/საათი. და ცოტა დასვრილია ხო? ნახეთ, პროსტა ამაზე ლამაზი მანქანა, ვინმეს გინდა ყავთ, ანუ ტორმოზს რო დააწვევი ფეხს, რა სტოპები, რა მაგარი განათება აქვს უკანა ფარებზე, მეგობრებო. ანუ ძალიან მიყვარს ეს მანქანა, მეგობრებო. კარგით, ბევრი ლაპარაკის გარეშე, მოდით გადავინაცვლოთ ქართულ სერვერზე. ხო, კიდევ შეგახსენებთ, ეს მანქანა 1695 ცხენიანია. კაი, გადავერთოთ რბოლებზე. შემოვედი მეგობრებო. მოკლედ ეს მანქანა ყლაპავს ბენზინს რა. ეხა ჩავასხ ბენზინი კიდე კი. ოპა, მოდი ტროიკას დავუდგეთ. F90 ბოსი ტროიკა. კაი, კაი, არ გვინდა ეს ძველი მანქანა, მოდი პორშეს დავუდგეთ. მიდი რა. ოპა, პორშე გვიდგება. პორშე გვიდგება. ხო. ვუდგებით პორშეს, რომელიც არის 929 თუ რაღაცა ეს ცხენის ძალის და ვაფშე ჩამოვტოვე, მეღადავები? მოვიგე. მაგრამ ჩამოვტოვე მანქანა. პროსტა ჩამოვტოვე რა. ნახე, ნახე, ნახე. კაი, პორშეს მოვუგეთ, მოკლედ. ტიპმა ტიპს გავასწარე. ამ მანქანით და ტიპმა გაცვლა გამომიგზავნა. პორშეში მიცვლის. ოი, 502 ცხენზე ყოფილა. ოი. ოი, ნელი ყოფილა, ოი. ხა მოდი აქ მიცუბიში თუ ვიღაც რაღაცას დავდგები იქ. მოდი, მოდი, მოდი. ამნაირ სელეს მყავს ზუსტად მე. ვინ მიდგება? ვინ მიდგება? აა, ის მანქანა მიდგება. კარგი, კარგი, კარგი. რამდენ ცხენზეა ეს? 927, ამას გავასწრებ უპრობლემოდ. იმიტომ რომ ჩემი მანქანა 1695 ცხენზეა, მაგრამ სამაგეროდ ეს მანქანა რომ ჩატია შეიძლება გამასწროს. მაგრამ არა. ვერ გამასწრო. მე პირადად მყავს 926 ცხენიანი M4. მაგრადაც ყოფილი და ჩატე როა ჩვეულებრივად ყველას ვასწრებ რა. მოკლედ. ნახე, ნახე, ეს რო დასცინის, გაასწრო ამ BMW-м იმას ამ მანქანას და მოდი მე დამიდგეს, აბა. დამიდგეს, აბა. ვის დასცინიო? ნახე, ნახე, მოყურე, მოყურე. ლაიქები რო გამომიგზავნა და იმ ტიპს დასცინა რო გაასწრო. ოპა, სამაგიორ გადავხადე. მეღადავები? კაკრას ეხა დამიმთავრდა ბენზინი, მეღადავები? ოპა, CLS-ები დავაი. აუ, ეს პორშე ამშორდება. მოდი, მოდი, CLS დამიდექი. Come on bro, come on. დამიდექი, ძმა, ნუ გეშინია. არ შეგჭამ. ოპა, მიდგება CLS. CLS-ი VS M5 F90, რომელსაც აუ მეღადავები? გამიჭედა. No, God! No, God, please, no! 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 კარგით მეგობრებო, თუ მოგეწონათ ვიდეო დაალაიქეთ, გამოიწერეთ არხი, აზრი არა აქვს ეხა გაგრძელებას. ძალიან პატარა ვიდეო კი გამოვიდა, მაგრამ შემდეგში ძალიან კარგი ვიდეო გამოვა და ცოტა დიდხნიანი. ეხა ამ CLS უეჭველი გავასწრებდი, მაგრამ რა ვქნათ. კარგით, ნახვამდის.